ნებისმიერი წარმატება და მით უფრო სპორტული წარმატება დაუღალავი შრომის, შეუპოვრობისა და თავგანწირვის შედეგია. ნებისმიერი წარმატებული ფინიში, რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს, ის მხოლოდ შემდეგი სტარტის წინამორბედი უნდა გახდეს. ამისთვის დაბრკოლებები, თუნდაც ტრავმების სახით, მოდუნების საშუალებას არ უნდა გაძლევდეს. ეს მოკლედ ახასიათებდა ერთ ქართველ ახალგაზრდა სპორტსმენს სრულად მიესადაგება. ახალგაზრდა ბიჭს, რომელმაც 19 წლის ასაკში ოლიმპიური მედლის მოპოვებით მთელი საქართველო გაახარა. რა თქმა უნდა, საუბარი ლაშა ბექაურზეა, რომელიც დიდხნიანი პაუზისა და ტრავმის მორჩენის შემდეგ ტატამზე დაბრუნდა, ევროპის ღია პირველობა მოიგო და სამყაროს თავის სახელი კიდევ ერთხელ შეახსენა. ლაშა ბექაური ახლა ძიუდოს ნაკრებთან ერთად მსოფლიო ტურნირისთვის ემზადება და აქტიურად ვარჯიშობს. მისი პორტრეტისთვის კი მხოლოდ ორთაბრძოლის ილეთები და იპონი არ გმარა. ძიუდოს მოუხელთებელი და ასე ვთქვათ, უხეში ფინტების მიღმა სპორტსმენის ცხოვრებაში პოეტური გადაცემებიც იმალება. რა გადაცემებზეა საუბარი? ამას გიორგი ლაშაურის რეპორტაჟიდან შევიტყობთ. ესეც პატარა ასაკში რომ ხილა წარმატებას აღწევ, ძალიან რთულია და ამ ყველაფერს უნდა გაუძლო. ჭირდება სწორი მიდგომა, სწორი გადალახვები და ანუ მე ეს რაც ვთქვი, რაც არის ჩემი მიზანი, ეს 4 ოლიმპიადა თუნდაც და რეკორდსმენი რო გავხდე, ეს ყველაფერი გააზრებული მაქვს მე და ვიცი რომ ეს ყველაფერი შემიძლია. დიდი შესვენების ტრიუმფალური დასასრული. 4 დღიანი პაუზის შემდეგ ლაშა ბექაური ტატამს ავსტრიის ქალაქ ობერვარდში ევროპირველობაზე ხმაურიანად დაუბრუნდა. 4 შეხვედრა, 4 იპონი და მორიგი ოქროს მედალი. ქართველი ფალავანის თავდაუზო გამოშრომამ შედეგი გამოიღო, თუმცა ამაზე გაჩერებას არ აპირებს. ლაშა ამჟამად იდეალურ ფიზიკურ ფორმაშია და მსოფლიოს ჩემპიონატისთვის იმზადება. 1 ლაშა ბექაური არის პირდაპირ შეფასებით უზომოდ პატრიოტი ბიჭი, მებრძოლი ბიჭია და რის ხარჯზეც ის ამ დიდებულ და თვალსაჩინო წარმატებებს აღწევს. ლაშა ბექაურის პირად მიღწეული წარმატება იყო ოლიმპიურ თამაშებზე მოპოვებული ოქრო, მაგრამ ეს მარტო ლაშასი არ იყო. რაღაც ნაწილში იყო მთლიანად საქართველოსი ძიუდო